ადგილობრივი მოსახლეობა გონიოში საროსკიპოების სასწრაფო გაუქმებას ითხოვს. პროცესში ჩართო ადგილობრივი ეკლესიაც სასულიერო პირები პასუხისმგებლობას ბორდელებზე ხელისუფლებას აკისრებენ. ტრაფიკინგის ერთ-ერთი მსხვერპლი, რომელიც გონიოში შექმნილ სიტუაციაზე მედიასთან საუბრობდა, დღეს ხულიგნობის მუხლით პოლიციელის ჩვენების საფუძველზე გაასამართლეს და ფულადი ჯარიმა დააკისრეს. საუბარია ბოთლის როლაზე, რომელიც არავის მოხვედრია. სწორედ მან მოყვა რა პირობებში ამუშავებენ ქალებს გონიოს საროსკიპოებში და როგორ აიძულებენ მათ მოემსახურონ თურქეთიდან გადმოსულ კლიენტებს, რომელთა შორის ერთ-ერთი ტრაბზონის მერიც იყო. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გონიოელებმა სასტუმროებში საროსკიპოების გახსნა მეორედ გააპროტესტეს. ბათუმის მერისგან პროსტიტუციის სახლების დახურვის შესახებ შეუცრულებელი დაპირების შემდეგ ადგილობრივებმა მიმართვის ადრესატები შეცვალეს. ხოთ მიხეილ სააკაშვილს და ვანო მერაბიშვილს მისცენ გონიოს პოლიციას ბრძანება, რომ ეს ბარდელები დაკეტონ. თუ არ იქნა ესენი ღონისძიება მიღებული, რომ ეს გაიყაროს და ბორდელები დაიხუროს, მეც იძულებული გავხდები, რომ ჩემი სახლით გავაკეთო ისე ბორდელად და წავიდე გონიოდან. აჭარის ზღვისპირეთში კანონსაწინააღმდეგო ფაქტებზე ადგილობრივი პოლიცია თვალსხუჭავს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ბათუმის ოფისში უკანონობაზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. იმავე საცხადებს სამღვდელოებაც. ელემენტარულად, აი ვერაფერს ვერ გახსნის მოქალაქე ქვეყანაში, თუ ის ხელისუფლებასთან არ არის შეთანხმებული, ხო? და ასეთი სახლების გახსნას, რა თქმა უნდა, მათ პასუხისმგებლობის ქვეშ დგას. და მოსახლეობა ამას ითხოვს ნამდვილად. მოქალაქეებს უფლება აქვთ აბსოლუტურად სამართლებრივი მიმართონ გონიოს პოლიციის დაწესებულებას და შესაბამისად გონიოს პოლიცია ვალდებულია ესეთი უმსგავსო ფაქტები აღკვეთოს. ახალგაზრდა იურისტების ყურადღება იმანაც მიიპყრო, რომ ერთ-ერთი საროსკიპოს ყოფილი თანამშრომლის პროცესი ხულიგნობის ბრალდებით ისე გაიმართა, რომ მას ადვოკატი არ ჰყოლია. გაზეთ ბათუმელებში ფიქრობენ, რომ ეს ამ გოგონას მიმართ პოლიციის შურისძიება იყო. სწორედ მან ისაუბრა გამოცემასთან გონიოში ტრაფიკინგის ფაქტებზე. პოლიციელმა თქვა პროცესზე, რომ ეს იქნება დავაპატიმროთ ეს ქალი, რადგან ეს იყოს საჩვენებელი დასჯაო და მე მგონია, რომ ეს მართლაც საჩვენებელი დასჯა იყო იმ ადამიანის მიერ განხორციელებული, რომელიც ამხილა ამ გოგონამ ტრაფიკინგში. აზერბაიჯანის მოქალაქე გოგონა, რომელსაც ასლარიანი ჯარიმის გადახდა დააკისრეს, მედიასთან ურთიერთობაზე უკვე უარს აცხადებს. ახლა მისი მთავარი საზრუნავი სამშობლოში უსაფრთხოდ დაბრუნებაა. ქალბატონი, რომელიც დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ხულიგნობის ბრალდებით გაასამართლეს, გონიოში გახსნილი ათეულობით საროსკიპოს სექს მუშაკებიდან ერთადერთი იყო, ვინც მედიას იქ არსებულ სიტუაციაზე დამატებითი ინფორმაცია მიაწოდა. 21 ივნის გაზეთ ბათუმელებისთვის მიცემულ ინტერვიუში ის აცხადებდა, რომ ქალბატონს უწევდათ არაერთი სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის ატანა, როგორც საროსკიპოების მეპატრონეებისგან, ასევე მათი კლიენტებისგან. მათი გარაჭმევდნენ, არაზრებდნენ უფლებას ახლობლებთან დაერეკათ, რაც პრინციპში საშუალება გახდა იმისა, რომ ბარი დაწყებულიყო არამარტო პროსტიტუციის, არამედ ტრაფიკინგის თემაზე. დღეს ეს ქალბატონი გაასამართლეს იმის გამო, რომ პოლიციელის მტკიცებით მან ერთ-ერთ კაფეში იჩხუბა და შემდეგ უმისამართლოდ ისროლა ბოთლი. ჩვენი კორესპონდენტი ბათუმის ბიუროს წარმომადგენელი ნათია როყვა ესწრებოდა სასამართლო პროცესს. მისი თქმით, მოსამართლე თემურ გოგოხია არ დაინტერესებულა, თუ რატომ არ ყავდა ამ ქალბატონს ადვოკატი. მან უტყუარ მტკიცებულებად მიიღო პოლიციელ იმედა დიასამიძის მტკიცება და ჩვენება და ეს ქალბატონი კანონდარღვევად ცნო. აჭარაში ტრაფიკინგისა და პროსტიტუციის თემებზე პირველი რეპორტაჟი მეცხრე არხის ბათუმის ბიუროს კორესპონდენტმა ნათია როყვამ მოამზადა. ეს რეპორტაჟი ჩვენს ეთერში 18 ივნის გავიდა. სწორედ იქიდან მოყოლებული მოსახლეობა, რომელიც გონიოში ცხოვრობს, ითხოვს ხელისუფლებისგან სასწრაფოდ მოხდეს ამ საროსკიპოების დახურვა, თუმცა მათ მოთხოვნას ასე თქვა, არავინ არ უგდებს ყურს. მადლობა, ეს მახაშკადუა იყო.